ჰაკათონი Smart ლაგოდეხი 2025 დასრულდა. ღონისძიებაზე ციფრული ტექნოლოგიით დაინტერესებულმა ოთხმა გუნდმა მიიღო მონაწილეობა. მათ ჟიურის წევრებს ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ციფრული განვითარების შესახებ საპროექტო წინადადებები წარუდგინეს. გამარჯვებული გუნდის პროექტს ლაგოდეხის მერია დააფინანსებს. ღონისძიება მუნიციპალიტეტის მერიისა და Skillville საქართველოს პარტნიორობის ფარგლებში გაიმართა. ჰაკათონი 20-25 გაიმართა. აქ იყვნენ წარმოდგენილი გუნდები ახალგაზრდების მიერ შექმნილი, რომლებსაც უნდა წარმოედგინათ ციფრული განვითარების კუთხით პროექტები, იდეები. ოთხი გუნდი მონაწილეობდა, ყავდათ მათ შესაბამისად მენტორები, ობიექტური ჟიურის მიერ გამოვლენილი იქნა გამარჯვებული და გამარჯვებული იდეა მუნიციპალიტეტის მერიისაგან 5000 ლარით დაფინანსდება. მიხარია, რომ დღეს მომეცა შესაძლებლობა შევხვედროდი ლაგოდეხში ადგილობრივ ახალგაზრდებს, რომლებიც ფიქრობენ იმაზე, რომ თავიანთი მუნიციპალიტეტი გახადონ მაღალტექნოლოგიური და ხელი შეუწყონ მის განვითარებას. განსაკუთრებული მადლობა მინდა ვუთხრა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მერიას, რომელიც მხარს უჭერს ახალგაზრდების და რეგიონის ტექნოლოგიურ განვითარებას და თითოეულ ახალგაზრდას, რომელიც ფიქრობს ხელი შეუწყოს მისი მუნიციპალიტეტის ტექნოლოგიურ განვითარებას. დავესწარი პროექტს Smart ლაგოდეხი. პროექტი არის ჰაკათონი, პირველი ჰაკათონი ლაგოდეხში და იგი მოიცავს იდეურად ლაგოდეხის გაციფრულებას. პროექტში ჩართულები არიან ლაგოდეხელი ახალგაზრდები და მათ მენტორობას ვუწევთ სქილვილის კურსდამთავრებული ლაგოდეხელები. პროექტი იყო საინტერესო და ნაყოფიერი და მისასალმებელია მსგავსი ღონისძიებების ჩატარება ლაგოდეხელი ახალგაზრდები.